მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ბერიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრატურის სტუდენტი. ჩვენი ვიდეო ლექციის თემა არის საკუთრების უფლება, მისი შეძენა და დაკარგვა და სხვისი საკუთრების შეზღუდული სარგებლობა. ლექციის ამ ნაწილში შევახებით საკუთრების უფლების ზოგად მიმოხილვას, ასევე საკუთრების უფლების წარმოშობის მოკლე ისტორიული ექსკურს და განვითარებას. განვიხილოთ საკუთრების დაცვის კონსტიტუციურ გარანტიებს, საერთაშორისო ასპექტებს, სხვადასხვა ხელშეკრულებთან და კონვენციებთან მიმართებაში. საკუთრების უფლება ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს უფლებას წარმოადგენს. სწორედ ეს უკანასკნელი არის ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი ძირითადი საფუძველი, ამიტომ ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ იგი მაქსიმალურად იყოს დაცული. საკუთრების უფლება თითქმის ყველა ქვეყანაში იცავს როგორც ეროვნული კანონი, ასევე საერთაშორისო შეთანხმებები. საკუთრების უფლება იმ ბუნებრივი უფლებების რიცხვს მიეკუთვნება, რომლებიც დემოკრატიული სახელმწიფოს ბაზის ქმნიან. კერძო საკუთრების უფლება პირველად რომის სამართალმა დაამუშავა, ინდივიდუალურ ანუ კერძო საკუთრებას წინ უძღოდა საერთო ანუ საზოგადო საკუთრება. რომში საკმაოდ ფართო სახეობა იყო საკუთრების, ანუ არსებობდა ბონიტარული საკუთრება, პერეგრინების საკუთრება, პროვინციული საკუთრება და ასე შემდეგ. რაც შეეხება საკუთრების უფლებას საქართველოს ისტორიის მიხედვით, საკუთრების უფლებასთან დაკავშირებული ტერმინები 19 საუკუნიდან დასტურდება. საკუთრების უფლება დაცულია საქართველოს კონსტიტუციით, კერძოდ 21 მუხლის თანახმად საკუთრება და მემკვიდრეობის უფლება აღიარებული და ხელშეუვალია. დაუშვებელია საკუთრების, მისი შეძენის, გაცხვისების ან მემკვიდრეობით მიღების საყოველთა უფლების გაუქმება. კონსტიტუციის 21 მუხლი უშვებს საკუთრების უფლების შეზღუდვის შემთხვევებს, რაც გულისხმობს ამ უფლების შეზღუდვას აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროების შემთხვევაში და გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში საკუთრების ჩამართმევას. საკუთრების ჩამართვასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად გვექნება საუბარი ჩვენი ვიდეო ლექციის შემდგომ ნაწილებში. საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლი იცავს საკუთრებას როგორც ინსტიტუტს, ასევე ამავდროულად როგორც პიროვნულ უფლებას. ამიტომ აღნიშნული და გამომდინარე სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყო საკუთრების როგორც ინსტიტუტის დაცვა, ყოველი ინდივიდის მიერ საკუთრების შეუფერხებელი მოხმარება და ამავდროულად ვალდებულია სახელმწიფო არ ჩაერიოს საკუთრების უფლებაში თვითნებურად და გაუმართლებლად. მოდით ორივე სიტყვით შევეხოთ საკუთრების უფლებას საერთაშორისო ასპექტებში. როგორც უკვე მოგახსენდება, საქართველო უკვე არის რამდენიმე საერთაშორისო ხელშეკრულების და შეთანხმებების წევრი, შესაბამისად ქვეყნებში დაკანონმდებლობა უნდა შეესაბამებოდეს ამ ხელშეკრულებებს და შეთანხმებებს. ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის 17 მუხლი გვეუბნება, რომ ყოველ ადამიანს აქვს უფლება ფლობდეს ქონებას როგორც ერთპიროვნულად, ასევე სხვებთან ერთად და არავის არ უნდა ჩამოერთვას მისი ქონება თვითნებურად. ყოველივე ეს კიდევ ერთი გარანტია იმის, როგორ უნდა იყოს დაცული საკუთრების უფლება. თუმცა უნდა აღნიშნოს, რომ საკუთრების უფლების დაცვა მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება. ის ასევე დაცულია ადამიანთა უფლებათა და თავისუფლებათა კონვენციით. ამ კონვენციის პირველი მუხლის თანახმად ყოველი ფიზიკურ ან იურიდიულ პირს აქვს თავისი საკუთრების შეუფერხებელი სარგებლობის უფლება, ხოლო საზოგადოებრივი საჭიროების შემთხვევაში შეიძლება ჩამოერთვას ვინმე თავისი ქონების საკუთრება კანონით და საერთაშორისო სამართლის ზოგადი პრინციპებით გათვალისწინებულ შემთხვევებში. საკუთრების უფლებას ზოგადად საქართველოს სამოქალაქო კოდექსი განმარტავს როგორც ნივთის მფლობელობის, სარგებლობის და განკარგვის უფლებამოსილებათა ერთობლიობას. საკუთრების უფლება მოიაზრება თავისი პოზიტიური და ნეგატიური მდგომარეობით. პოზიტიურ შინაარსში იგულისხმება მესაკუთრის ნივთთან ურთიერთობა, რაც საკუთრების სტატიკური მდგომარეობის გამომხატველია. ანუ აქ ხაზი ესმება საკუთრების მოხმარებით, დანიშნულებით მდგომარეობას. რაც შეეხება საკუთრების ნეგატიურ შინაარს, აქ იგულისხმება ნივთის თაობაზე პირთა შორის ურთიერთობა, რასაც აბსოლუტური ურთიერთობა ქვია. ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველი მესამე პირი ვალდებულია თავი შეიკავოს სხვისი საკუთრების დარღვევისგან. მესაკუთრის უფლებამოსილებები შეზღუდულია ან კანონით, ან ხელშეკრულებით. სწორედ ამას მიუთითებს კოდექსის ნორმა, რომელიც გვეუბნება, რომ მესაკუთრეს შეუძლია კანონის მიერ ან სხვაგვარი, კერძოდ სახელშეკრულებო ბოჭვის ფარგლებში, თავისუფლად ფლობდეს და სარგებლობდეს ქონებას. არ დაუშვეს სხვა პირთა მიერ ამ ქონებით სარგებლობა, განკარგოს ის, თუ კი ამით არ ილახება მეზობლის ან სხვა მესამე პირთა უფლებები. ანდა თუ ეს მოქმედება არ წარმოადგენს უფლების ბოროტად გამოყენებას. მოდით განვიხილოთ, თუ რას ნიშნავს ნივთის ფლობა. ნივთის ფლობა ნივთის უშუალო პრობას ნიშნავს, ხოლო პირს, ვინც უშუალოდ ფლობს ნივთს, მფლობელი ეწოდება. იმ შემთხვევაში, თუ კი მესაკუთრედ მივიჩნევთ ნებისმიერ პირს, რომელიც კონკრეტულ მომენტში ფლობს კონკრეტულ ნივთს, შესაძლოა სახეზე ქონდეს ცდომილება და მესაკუთრის ინტერესების შელახვა. თუმცა აქა უნდა აღნიშნოს ის გარემოებაც, რომ ფლობელი სარგებლობს მთელი რიგი უფლებებით. ფლობელობასთან ერთად მესაკუთრეს აქვს ნივთის სარგებლობის უფლება. სარგებლობის ნება მოიცავს როგორც ნივთით უშუალო სარგებლობას,
მისი მეშვეობით შემოსავლის მიღებას, აგრეთვე მას ეკუთვნის უფლებას, რომ არის სარგებლობის კუთვნილი ნივთით. თუმცა არ მხოლოდ მფლობელობის და სარგებლობის კომბინაცია, საკუთრების ნების სრული გამომხატველი. მაგალითად, აქ ისეთ შემთხვევა გვაქვს, რომ მესაკუთრეთ უნდა მიგოჩნია პირის, რომელსაც მაგალითად დაქირავებული აქვს კონკრეტული მიწის ნაკვეთი, ამუშავებს მას და შესაბამისად მისგან იღებს სარგებლობს. საკუთრების ნების მესამე კომპონენტი არის განკარგვა. განკარგვა გულისხმობს ნივთის ბედის გადაწყვეტის უფლებას, ანუ აქ შეიძლება იგულისხმებოდეს მისი გაყიდვა, გაჩუქება, განათხოვება და განადგურებაც კი. შესაბამისად, იმისთვის რომ საკუთრების უფლება არსებობდეს, სახეზე უნდა ქონდეს სამივე კომპონენტი, ანუ ნივთის ფლობა, სარგებლობა და განკარგვა. მესაკუთრეს ეკრძალება საკუთრების უფლების ბოროტად გამოყენება. ანუ უფლება უნდა განხორციელდეს მართლზომიერად და დაუშვებელია უფლების გამოყენება იმ მიზნით, ანუ მხოლოდ იმ მიზნით, რომ მესამე პირს მიადგეს ზიანი და სხვას მიადგეს ზიანი. აქ ისეთი მდგომარეობა იქნება, რომ არ არის გამოკვეთილი მესაკუთრის ინტერესების უპირატესობა და მისი მოქმედების აუცილებლობა გაუმართლებელია. ასე მაგალითად, კანონი მესაკუთრეს აძლევს უფლებას, რომ მოჭრას იმ ხის ან ბუჩქის ტოტი, რომელიც მის ნაკვეთზე გადმოვიდა. თუკი მესაკუთრეს ეს არ აყენებს ზიანს და იგი მაინც იყენებს აღნიშნულ უფლებამოსილებას, ეს უკვე უნდა განვიხილოთ როგორც უფლების ბოროტად გამოყენება. ანალოგიურად იგივე შეიძლება ითქვას იმ მესაკუთრის მიმართ, რომელმაც ბინიდან გამოასახლა დამქირავებელი, როცა არ იყო გამოკვეთილი მისი ინტერესების უპირატესობა. სამოქალაქო კოდექსი აღიარებს სარგებლობის თავისუფლებას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მესაკუთრე თვითონ წყვეტს ისარგებლოს თუ არ ისარგებლოს კონკრეტული ნივთით. კოდექსი პირდაპირ მიუთითებს, რომ სარგებლობის უფლება მოიცავს ასევე შესაძლებლობას, რომ არ ისარგებლოს პირმა ნივთით. თუმცა კანონი ითვალისწინებს აქედანაც გამონაკლის, როცა შეიძლება დაწესდეს ნივთის სარგებლობის ან მოვლის და შენახვის ვალდებულება. ამას მაშინ აქვს ადგილი, როცა ნივთის გამოუყენებლობა ან მოუვლელობა ხელყოფს საზოგადოებრივ ინტერესებს. თუკი მესაკუთრე თავად არ შეწევს უნარი, რომ ისარგებლოს ან უპატრონოს ქონებას, შეიძლება დაევალოს მას, რომ სხვას მიენდოს სათანადო ვალდებულებების შესრულება. ანუ კერძოდ დაეკისროს შესაბამისი სასყიდლით ნივთის გადაცემა სხვა პირის სარგებლობაში. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ კანონი გვეუბნება და კანონი ითვალისწინებს ერთ-ერთ მსგავს ღონისძიებას სხვა პირზე მიწის იჯარით გადაცემა მაგალითად. ნივთის საკუთრების უფლება ვრცელდება ამ ნივთის არსებით შემადგენელ ნაწილებზეც. ნივთის არსებითი ნაწილი სწორედ რომ მთავარი ნივთის ძირითადი ნაწილებია. მათ შორის ისეთი მჭიდრო კავშირი არსებობს, რომ არსებით შემადგენელი ნაწილის გამოცალკევება შეუძლებელია ძირითადი ნივთის ან ამ ნაწილის განადგურების ან და მისი დანიშნულების მოსპობის გარეშე. მიწის ნაკვეთის არსებითი შემადგენელი ნაწილი იქნება შენობა-ნაგებობები და ნივთები, რომლებიც მყარადაა დაკავშირებული მიწასთან და არა ის ნივთები, რომლებიც დროებითი სარგებლობის არის განთავსებული მიწაზე. ამ კავშირის გამო დადგენილი, რომ ნივთზე საკუთრების უფლება ვრცელდება ასევე ამ ნივთის არსებით შემადგენელ ნაწილებზეც. ეს კი იმის მაუწყებელია, რომ ვინც ნივთზე შეიძენს საკუთრების უფლებას, ავტომატურად იძენს საკუთრების უფლებას მის არსებით შემადგენელ ნაწილებზეც. მაგალითად, თუ ყიდი მიწის ნაკვეთს, ყიდველი შეიძენს საკუთრების უფლებას არა მარტო მიწაზე, არამედ შეიძენს საკუთრების უფლებას ამ მიწაზე განთავსებულ შენობა-ნაგებობებზეც. ეს იმითაა განპირობებული, რომ არსებითი შემადგენელი ნაწილი არ წარმოადგენს დამოუკიდებელი განკარგვის საგანს. ანუ როცა იყიდება მიწა, შესაბამისად იყიდება მასზე განთავსებული შენობა-ნაგებობებიც და იყიდი, რომელიც შეიძენს საკუთრებას მიწაზე, იძენს საკუთრებას ასევე მასზე განთავსებულ შენობა-ნაგებობებზეც. ახლა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ როგორ ხორციელდება მესაკუთრის უფლების დაცვა. საკუთრების უფლების დაცვის აღიარებული სამთო სამართლებრივი საშუალებებია სავინდიკაციო და ნეგატორული სარჩელები. ამ სარჩელებს მესაკუთრე მიმართავს იმ შემთხვევაში, თუ შელახული ნივთზე მათი მფლობელობა, ანუ როცა მესაკუთრის ქონება უკანონო მფლობელთა ხელთაა. ვინდიკაციური სარჩელი გამოიყენება იმ შემთხვევაში, როცა მესაკუთრის ქონება უკანონო მფლობელის ხელთაა.
ნიფტის ინდიცირება სხვის უკანონო მფლობელობიდან მის გამოთხოვას გულისხმობს, მის გამოთხოვას ნიშნავს, როცა ნიფტი მესაკუთრის ხელიდან მისი ნების გარეშე გამოდის, მას შეუძლია ნებისმიერ პირს, მათ შორის კეთილს ინდიციერ შემძენს, მოთხოვოს ნიფტი და ეს უკანასკნელი ვალდებულია დააბრუნოს იგი. აქ გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ ამასთანავე იმ პირს, მისგანაც ითხოვს მესაკუთრე ნიფტის გამოთხოვას, არ ჰქონდეს მფლობელობის უფლება. ანუ მაგალითად არ იყოს მოქირავნე, მთხოვნელი და ასე შემდეგ. მინდიკაციის მევითარებაში მესაკუთრე შერჩენილი აქვს მხოლოდ ნივთზე საკუთრების უფლება, რომელიც თავისთავად მატერიალური უფლებაა და ვის ხელშიც არ უნდა იყოს საკუთრების ობიექტი, მას ამ უფლებას ვერავინ წაართმევს. მინდიკაციების წესი დამოკიდებულია იმაზე, თუ რა გზითაა მესაკუთრის ხელიდან გამოსული აღნიშნული საკუთრების ობიექტი. როდესაც მესაკუთრის ნების გარეშე გამოდის ქონება მისი ხელიდან, ვის ხელშიც არ უნდა აღმოჩნდეს, ეს ქონება მისგან ნივთის გამოთხოვა გარდაუვალია. ხოლო როდესაც მესაკუთრის ხელიდან ნივთი გამოდის მისი ნებით, ამ შემთხვევაში თუ თქვა დამქირავებელი ნივთს გადასცემს სასყიდლით კეთილს ინდიციერ შემძენს, მაშინ კონფლიქტი კეთილს ინდიციერის შემძენის სასარგებლოდ გადაწყდება, რა თქმა უნდა. იმ შემთხვევაში თუ დამქირავებელი ნივთს გადასცემს სასყიდლით კეთილს ინდიციერ შემძენს, ასე შემთხვევაში უპირატესი უფლება აქვს კეთილს ინდიციერ შემძენს, ანუ მის სასარგებლოდ გადაწყდება აღნიშნული შემთხვევა. ხოლო მესაკუთრეს ამ შემთხვევაში შეუძლია მხოლოდ მოითხოვოს ფულადი კომპენსაცია. მესაკუთრეს აქვს უფლება ნივთის გამოთხოვის კეთილს ინდიციერ შემძენთა უფლებების დაცვა მთლიანად დამოკიდებულია ისეთ გარემოებებზე, რაც მათთვის უცნობია, ანუ ამდენად ფაქტის შემთხვევითობაზეა დამოკიდებული თუ ნივთი ვის დარჩება და როგორ გადაწყდება ნივთის კონკრეტული ბედი. აღსანიშნავია, რომ ინიციირების უფლება მანამ არის შესაძლებელი, სანამ ზოგადად საგან ნივთი არსებობს და არ განადგურებულა ის. საკუთრების დაცვის მეორე გავრცელებული საშუალება არის ნეგატორული სარჩელი. აქ ისეთი მდგომარეობა გვაქვს, როდესაც საკუთრების ხელყოფა ან სხვა გვარი ხელშეშლა ხდება ნივთის ამოღების ან მისი ჩამართმების გარეშე. ასეთ ვითარებაში მესაკუთრეს შეუძლია ხელის შემშლელს მოსთხოვოს მართლმსაწინააღმდეგო მოქმედებების აღკვეთა და თუ ეს შედეგს ვერ გამოიღებს, მაშინ მან შეიძლება მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს ხელშეშლის აღკვეთა. ამგვარად, როცა საკუთრების უფლება ირღვევა საკუთრების ობიექტის ჩამართმების გარეშე, მის აღსაკვეთად გამოიყენება ნეგატორული სარჩელი. მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ შემდეგი შემთხვევა. მაგალითად, თუ კი ვინმე სხვის მიწის ნაკვეთზე სამშენებლო მასალებს დაყრის, მესაკუთრეს შეუძლია მოითხოვოს ადგილის გათავვის უფლება. ან კიდევ, თუ კი ვინმე მშენებლობის დროს გადასდება სხვის მიწის ნაკვეთს, მესაკუთრეს შეუძლია წინასწარ ან შეტყობისთანავე მოსთხოვოს მისი აღკვეთა. დღეს ამით შემოვიფარგლოთ. მადლობა ყურადღებისთვის.